Ჩვენ პირდებით ყველა მიმართულებით ცვლილებებს ამოჩევლებს და ვფიქრობ მიდგომა აბსოლუტურად ყველა საკითხისაც უნდა შეიცვალოს. აქამდე უბრალოდ ყველა ქუჩის მაცხოვრებელმა იცოდა რომ ყავდა იდეაში ვთქვათ მაჟორიტარი, მაგრამ ის უნდა მხოლოდ სახელი და გვარი. რეალურად არასდროს არც კონკრეტული ადამიანის პრობლემით მაჟორიტარები არ დაინტერესებულნ შესაბამის უბნებში და არც ზოგადად უბნის პრობლემებით. ჩვენ პირდებითმა სისტემატურ შეხვედრებს ადგილზე საკითხების განხილვას და შესაბამისად საკრებულოში ამ საკითხების დაყენებას.